შტამის საფრთხეები ქვეყანაში დაავადებათა კონტროლის ხელმძღვანელი სიფრთხილისკენ მოგვიწოდებს. არის თუ არა ეპიდვითარება გაუარესებული? რას ამბობენ სპეციალისტები და ჯანდაცვის სამინისტროში? რა განცხადებები კეთდება? დადებითობის მაჩვენებელი ორი კვირის განმავლობაში პირველად გადაცდა ნოემბრის შემდეგ 4%-იან მაჩვენებელს. უნდა ველოდოთ თუ არა ახალ შეზღუდვებს და რეკომენდაციებს? ჩვენი კორესპონდენტი გვანცა გავაშელი გვერდდება თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ გვანცა. Тех დღეს პირველად გადაცდა დადებითობის მაჩვენებელი ორკვირიან პერიოდში 4%-ს ნოემბრის შემდეგ და ეს იძლევა გარკვეულ საფუძველს მთავრობისთვის იმის შესახებ, რომ დააწესონ დამატებითი შეზღუდვები. ამის თაობაზე კეთდებოდა განცხადებები მთავრობის წევრების მხრიდან, მათ შორის ჯანდაცვის მინისტრი ამბობდა, რომ იმ შემთხვევაში თუ კი დადებითობის მაჩვენებელი გადაცდებოდა 4%-ს, საჭირო იქნებოდა დამატებითი შეზღუდვების დაწესება. რა გადაწყვეტილებას მიიღებს საკოორდინაციო საბჭო, გახდება ცნობილი რამდენიმე საათში. სწორედ ამ წუთებში მსჯელობენ მთავრობის ადმინისტრაციაში და ერთ-ერთი მთავარი თემა, რაზეც ახლა საკოორდინაციო საბჭოს წევრები საუბრობენ, არის ინდური შტამი, რომელიც უკვე ცირკულირებს და რომლის გავრცელებაც 50%-ით უფრო ჩქარია ვიდრე ჩვეულებრივი COVID-19. სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ახლა ჯანდაცვის სისტემისთვის. ჯერჯერობით, როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ამბობენ, ინდური შტამი ქვეყანაში არ გამოვლენილა, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ უახლოეს მომავალში ვიხილოთ მისი გავრცელება, ისევე როგორც ნახეთ ბრიტანული შტამის ცირკულირება საქართველოში. რა შეხება შეზღუდვებს, ამ მიმართულებით საკოორდინაციო საბჭომ დააწესა ინდოეთიდან ჩამოსული მოქალაქეებისთვის ორკვირიანი კარანტინი, მიუხედავად იმისა, აქვთ თუ არა მათ გაკეთებული ვაქცინა და შემოდიან თუ არა ისინი ქვეყანაში COVID ტესტით. იქნება თუ არა დამატებითი შეზღუდვები, ამას მოვისმენთ რამდენიმე წუთში. სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს მსჯელობა აღნიშნულ საკითხებზე. მთელმა რიგმა ქვეყნებმა დააწესეს შესაბამისი შემზღუდავი ღონისძიებები ინდოეთიდან მომავალ მგზავრებზე, მაგრამ ძალიან გთხოვთ, რომ აჟიოტას ნუ შევქმნით. ეს არის ჩვეულებრივი მუტირებული შტამი, ინდოეთში ჯერჯერობით არ იციან ეს შტამი პრევალირებს თუ იგივე ბრიტანული შტამი, რომელიც ყველგან ცირკულირებს დღეს და მათ შორის მოგეხსენებათ ჩვენთან თითქმის უკვე სულ ბრიტანული შტამია, ისევე როგორც ევროპაში, და ყველა ეს შტამი ჯერჯერობით ემორჩილება იმ ვაქცინებს, რომლებიც დღეს ადმინისტრირდება. რა თქმა უნდა, მეტნაკლები ეფექტურობით. ეს არის ჩვეულებრივი მუტაციები, ნუ იქ არის ორი ვარიანტია ახლა, 617 და 618 ნომრებია მათი. კი ბატონო, მათში არის უფრო მეტი მუტაცია, ვიდრე ეს იყო თქვა ბრიტანულ შტამში. ინდოეთში მოგეხსენებათ, გამოყენებაში არის ორი ვაქცინა, ეს არის ერთი ისეთივე ტიპის ვაქცინა, როგორიც არის თქვა სინოფარმი და სინოვაკი, და მეორე არის AstraZeneca-ს ვაქცინა, რომელსაც ინდოეთი უშვებს, კოვიშილდი ქვია, და რაც ახლა გამოქვეყნდა ჩვენი ინდოელი კოლეგების ასე ვთქვათ პუბლიკაცია, რომელიც აღნიშნავს, რომ ორივე ეს ვაქცინა ორივე ამ ინდურ ასე ვთქვათ ვარიანტებზე მუშაობს. ყველგან გავრცელდება, მერე საქართველო მთვარეზე არ არის, საქართველო არ დედამიწაზე. შესაბამისად, ეხლა პირდაპირ რისკები არ იქნება, მაგრამ როცა ინდური შტამი ყველგან გავრცელდება, გასაგებია, საქართველო არის დედამიწაზე და საქართველო ვერ ჩაიკეტება. როგორც უკვე მოისმინეთ, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები ამბობენ, რომ არსებული ვაქცინები, პრეპარატები მოქმედებს ეგრეთ წოდებულ ინდურ შტამზეც, თუმცა მიმართულებით გრძელდება კვლევები და ჯერჯერობით დაუზუსტებელია ეს ინფორმაცია, რამდენად იცავს ადამიანებს არსებული ვაქცინა ინდური შტამისგან, რომელიც არის მოდიფიცირებული ვერსია. ამ დროისთვის საქართველოში აცრილია 38000-ზე მეტი ადამიანი, თუმცა როგორც ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ქვეყანამ გამოიმუშაოს იმუნიტეტი და საჭიროა, რომ დღეში გაცილებით უფრო მეტი ადამიანი იცრებოდეს. რაც შეეხება შეზღუდვებს და დამატებით აკრძალვებს, გახდება თუ არა ამ შეზღუდვების დაწესება საჭირო, მოვისმენთ რამდენიმე წუთში, როდესაც დასრულდება საკოორდინაციო საბჭოს ხდომა. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს პირველად დადებითობის მაჩვენებელი ორკვირიან პერიოდში 4%-ს გადაცდა.